ლაფანყურში დღეს პრეზიდენტიც ჩავიდა მიხეილ სააკაშვილის ვერტმფრენი ლოპოტას ხეობაში დაეშვა საიდანაც ესკორტით ქვეყნის პირველი პირი სოფელში შევიდა და ადგილობრივებს შეხვდა. სკოლის ეზოში გამართული შეხვედრა მედიისთვის დახურული იყო. მას ის ხუთი ახალგაზრდაც დაესწრო, რომლებიც გატაცებულები იყვნენ. ადგილობრივები ხვებიან, რომ შეხვედრისას სააკაშვილი მათგან რამდენიმე კილომეტრში მიმდინარე სპეც-ოპერაციას შეეხო და სოფლის მოსახლეობის პრობლემებით დაინტერესდა. და მე ვიქნები კარგად, როცა გზასაც გამოვიყავ, უსაფრთხოება რომ არასდროს ეს აღარ უნდა დავაწყო. აი, ეგარი თავარი უსაფრთხოება. იქით და ჩვენ ძმები არიან ქეციქით, მაგრამ ჩამოვიდნენ როგორც ხოლოს სტადიონიდან შიდობიანად, სამეგობროდ, სავაჭროდ, საურთიერთოდ, სუფრაზე დიდი სიამოვნებით ყველას მივიღეთ, მაგრამ ეხა იარაღით გამოვისიერე, ვისაც მინდა დავიჭერე, ვისაც მინდა ავიყვან, რასაც მინდა ვიზამ და თქვენ არაფერი აქნათ. ეს ვის ინტერესებს შედის, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. ჩვენი მტრის, ჩვენ საქართველოს დამპყრობლის. ამიტომ მე ვფიქრობ კახეთის ხალხი და თქვენც მათ შორის დარწმუნდით, რომ საქართველოსში ხალხი დაცულია. ძალიან რთული ოპერაცია იყო, ურთულესი ხეობა, აქ 20 კი არა 5 რო გამაგრებულიყო. მაგის გალეიტრალება გაჭირდებოდა. მაგრამ ჩვენი ბიჭები, პეცრაზმელები ძალიან გმირულად მოიქცნენ მათ შორის თავის სიცოცხლის ფასზე. მაგრამ ნუ ესეთი აკრომ შვიდობა იყოს, ეს არის ყველაფერი. ამისთვის მათ შორის ჯარისკაცები ხდიან შვიდობის სიცოცხლის ფასს, მაგრამ ბევრად უარესია, რომ ამის ეს დაგოშვა მერე რა მოხდებოდა, ყველა კარგად ნახეთ 10 წლის წინ. მერე შეიძლება ყველა მოედოს და ისევ დაიწყოს კრიმინალი, გატაცება, უბედურება და ეხა ეს სხვა ქვეყანას ვაშენებთ, ეგრე ვაშენებთ, რაც შეგული წელებზე ფეხს ვიდგავთ, ქსები მიყვავს ყველგან, ქალაქებს ვაშენებთ, ეგრე თელავი როგორ შენდება უყურებთ. ახსადგენი გვაქვს, რა სტიქია დაგვიგდია, თველი გვაქვს ეხა გასაკეთები, რა დროს ლეკიანობაა და რა დროს არეულობა, ეხა ეს სრულიად გამორიცხულია. ამათ ცოტა დრო და ასე დრო და იმართულება შეეშალათ, ვინც ეგენი გამოაგზავნა და ვინც გადმოვიდნენ იმათაც. მაგრამ და მეორე ეხლა ხელის აღმართვა ჩვენ მოქალაქეებზე არავის არ ეპატრება, მოტივაცია რაც არ უნდა ქონდეს, ახლა კიდევ ერთხელ სუფრაზე დაპატიჟეთ, მაგრამ რას ნიშნავს? ვიღაცა წავიყვანე, ვიღაცა წამოვიყვანე, აქ შუბლები ქის გვანდნენ, მე კიდე პირველ დღეს ვერ გავიკე, მეორე თუ მესამე დღეს გავიკე მათი ამბავი და ვინც პირველი საათიდან ძებნა დაუწყო, როგორია? როგორია ეს ჯანღორით ახსენს, რომ გაუჩებს სადღაც, როგორია შვიდობა და უცებ ვიღაცა დაადგება თავზე და თავის რაღაცა მიზეზებისთვის სადღაც წაიყვანს. რას ნიშნავს? ეს ის კი არის, პირუტყვის დაყვანა შეიძლება და ადამიანს დაყვანა როგორ შეიძლება?